აღმოცნება, იცი რა აღმოცნების შესახებ. აგიწერი აღმოცნება. პირველი სამნაირად. საიკითხეთ ათიმსრება უნდა შეასრულო. ამ კადრებზე 17 წლის ბერის სიცოცხლის უკანასკნელი წამებია დაფიქსირებული. ბერი, რომელიც გარდაცვალებამდე პატარა პაციენტებს რწმენაში აძლიერებს. ყველაფერი წინასწარ იცოდა როდის და როგორ დაასრულებდა ამ ქვეყნიურ ცხოვრებას, მაგრამ მძიმე განსაცდელს საოცარი სიმშვიდე შეხვდა. ყველაფერი 5 წლის წინ მაშინ დაიწყო, როდესაც კანქვეშა რბილი ქსოვილების სიმსივნე დაუდგინეს. უკურნებელი დიაგნოზის დასმის შემდეგ მამა ანდრიამ წელიწად ნახევარი იცოცხლა. სასულიერო ცხოვრება მხოლოდ 4 თვე მოასწრო. ონკოლოგიური დისპანსერის პალატა, სადაც ახალგაზრდა ბერმა სიცოცხლის ბოლო პერიოდი გაატარა, სტაციონარის დანგრევამდე ყველა მამა ანდრიას კელიად მოიხსენიებდა. ბერის დედამ შვილის გარდაცვალების შემდეგ ამ სამედიცინო დაწესებულებას ხშირად სტუმრობდა და უკურნებელი სცენით დაავადებული პაციენტების ოჯახის წევრებს ეხმარებოდა. 1994 წლის 23 თებერვალს აფხაზეთიდან დევნილ მილედი ჩხუმიანსა და ნესტორ მილორავას ვაჟი შეეძინათ. მამა ანდრია საერო ცხოვრებაში კი ნუგზარ მილორავა თანატოლებისგან ყოველთვის გამოირჩეოდა. ეს მშობლებმა ჯერ კიდევ პატარა ასაკში შენიშნეს. რო იზრდებოდა და რო ვაკვირდებოდი, ძალიან მაშინებდა ის, რომ იყო ძალიან გამორჩეული, ამას ვხვდებოდი. და სიმართლე გითხრათ, არასდროს ეს არ მომწონდა, პირიქით მაშინებდა, რომ აი რატომ არის ესეთი კარგი. რამეს რო დააშავებდა, ძალიან გამიხარდებოდა, რომ ვფიქრობდი, არა, ჩვეულებრივი ბავშვი არის და არანაირი პრობლემა არ შეიძლება რომ იყოს. ალბათ ვგრძნობდი, რომ რაღაც ძალიან ადრე დამტოვებდა და ამიტომ მქონდა ესეთი შიში. თქო, ესე ვფიქრობ ეხლა დღეს უკვე. და ძალიან ბევრი რამე მასწავლა თვითონ მამა ანდრიამ. ძალიან პატარა ასაკიდან მოყოლებული. რაც უფრო ასაკი ემატებოდა, მით უფრო მეტი კითხვა ჩნდებოდა. უპასუხო კითხვებზე კი პასუხს ისევ თავად პოულობდა. მეკითხება, დედა, შენ იცი 6 რატო არის ბოროტის ციფრი? მეკითხება და გავხედე და მევთხარი, არ ვიცი მეთქი დედა, ისე ამბობენ და ალბათ რაღაც არის. რატომ ვერ გეტყვი მეთქი, არ ვიცი თქო და მე ვიციო. საიდან მეთქი და ვიციო. აბა მითხარი თქო და მეუბნება რომ დედა, სამება ხო იციო, რასაც ნიშნავსო, რომ მევთხარი კი მეთქი. აი 3ჯერ 3 დედა არის 9 მეუბნება. 9 ნეტარება, რაღაც ბევრი რაღაცები ჩამომითვალა და მეუბნება რომ 9 არის უფალი მეუბნება, ქრისტეს ციფრიაო. ხო და აბა დედა, ქრისტეს საწინააღმდეგო რა არის? ანტიქრისტე მეუთხარი. აბა 9 გადაატრიალე დედა, რა გამოვა? 9-ის საპირისპირო არის 6 და ამიტომ არის ცუდი ციფრი, ამას ამბობდა და იმიტომ უკავშირებენო ანტიქრისტეს და 9 არის ქრისტესი და ეს არის ესეთი განმარტება ქონდა მას. და როდესაც მე მოძღვარს ეს ვუთხარი ჩვენს მოძღვარს გაეცინა და მითხრა რომ გამაგიჯებს ეს ბავშვი, საიდან მოიტანო ასეთი საოცარი განმარტება ამ თემაზეო, არ გამიგიარსადო. აი ესე თვითონ მუდმივად ფიქრობდა ასეთ რაღაცებზე, ანუ სასულიერო ცხოვრება, უმფალთან კავშირი და ის აი ძალიან ბავშვობიდან ქონდა მას, აი ბაღიდან შემიძლია ვთქვა, რომ აი ძალიან პატარა რო იყო და ბაღში რო დადიოდა იქიდანაც კი. დიაგნოზი, რომელიც 16 წლის მოზარდს დაუდგინეს, მანამდე მხოლოდ ხანდაზმულ ადამიანებში იყო გავრცელებული. ბოლო დროს იმდენად ძლიერი ტკივილები ჰქონდა, რომ დედას შვილის მოპერებაც აღარ შეეძლო. იყო გრძნობელობის უჯრედების სიმსივნე და მასთან ეს შეხება იყო ძალიან შეუძლებელი და დიდ ტკივილს გვრიდა მას, როგორც კი შეეხებოდი. არა მარტო შეხება, რომ სიცილითაც რომ იცინოდა, მერეც კი ტკიოდა შემდგომ და ძალიან მძიმე იყო მისი ეს წელიწად ნახევარი და როდესაც დადგინდა უკვე და დადასტურდა ეს დიაგნოზი და ყველაზე ისეთი ის იყო, რომ საქართველოში პირველად დადგა ეს შედეგი და ესეთი დაავადება დაფიქსირდა და აი ხო ესეთი მძიმე სიტუაცია იყო და ამაშიც რაღაცა პოზიტიური იპოვა და მეუბნება, დედა, აი ხო ხედავ როგორი მაგარი ვარო, დაავადებაც ისეთი მაქვს, რომ მე მარტო მჭირს ხოლოდო და თუ ვინმეს ოდესმე ღმერთმა დაიფაროს და დაემართო იწყენ, აი ხო გახსოვთო ეს პატარა ბერი რო იყო, იმას ქონდაო და ის აქო ამასაცო და ამას ისეთი გაბადული სახით ყვებოდა და ისეთი გაღიმებული, რომ მეც გამაცინა, რომ აი ყველაფერში მაგარი ვარო იცახდა.
ნახო და ესეთი ის ქონდა და ყველაზე ძალიან ეს მომწონს რომ ეს მასწავლა მან რომ ყველაფერ ცუდში ყოველთვის ვცდილობ რომ ვნახო რაღაც დადებითი და აუცილებლად არის და არის ყველას ვურჩევდი რომ ესე შეხედონ რომ ყველაფერში არის რაღაც კარგი თუ გინდ ყველაფერზე ცუდშიც 2011 წლის 13 აპრილს ბერ მონაზონ ანდრია დაკურთხეს ყველა ულოცავდა და ეკითხებოდა რა არის სახელი შენი ის პასუხობდა ცოდვილი ბერი ანდრია მე შელებოდა და ყოველთვის როგორც დედა ისე მიმართავდი მაინც და დეს ვამბობდი და მამამის არა მამამისი აღკვეცის წუთიდან მიუხედავად იმისა რომ მას არ უნდოდა რომ ბერად აღკვეცილიყო თავიდან და მე უფრო ვიყავი მზად ამისთვის აი მამამის არც ერთხელ არ შეშლია ყოველთვის შემოდიოდა მიმართავდა როგორც სასულიერო პირს დამლოცე მამაო სადმე თუ მიდიოდა ეუბნებოდა მივდივარ და დამლოცე მაკურთხე და ყოველთვის ესაუბრებოდა სწორად 28 ივლისს დილაუთენია კვირიკობა მიულოცა დედას 12 საათი იქნებოდა რომ უცებს სუნთქვა შეეკრა უცებ გამომხედა და მითხრა დედა მე დღეს გარდავიცვლები და ძალიან შემეშინდა იმიტომ რომ ამას არასოდეს არ ამბობდა და არასოდეს არ უთქვამს კი საუბრობდა მომავალზე აი როცა გარდაიცვალა და შემდგომ როგორ უნდა გვეცხოვრა მაგრამ აი მე დღეს გარდავიცვლები არასოდეს არ უთქვამს და უცებ წამოხდი დავყარე ყველაფერი და მე რას ამბობ მეთქი დედა ნუ გეშინია მეთქი და გამომხედა მეთქი და არ მეშინიაო და დაიწყო სულის ხუთვა დაიწყო და მე ვთხარი დაურეკავ მეთქი მამუკა იქნს და ყოველთვის როდესაც რამე გაუჭირდებოდა ეძებდა ხოლმე მამუკა იქნს გამომხედა და მითხრა არა დე დღეს არა მამუკა იქნი მე ვერ მიშველის დღეს მე გარდავიცვლები ძალიან მკაფიოდ და ზუსტად მითხრა იყო 12 საათი ძიმე წუთებში მის გვერდით სასულიერო პირები და მშობლები იყვნენ მამა შალვა გასვლის ლოცებს უკითხავდა თვითონ მამა ანდრიას ჯვარი ორივე ხელით ხელში ეჭირა და ბოლო ხმაზე უფალო იესო ქრისტე შემიწყალიან მეცოდვილს ამბობდა 5 საკლ და 5 წუთი რომ გარდაიცვალა წინასწარ იცოდა სად უნდა დაეკრძალათ ყოველთვის ამბობდა ჩემი სული უფალს ეკუთვნის და ხორცი კი ღვთაების მონასტერსო ამ ქვეყნიდან გასვლამდე დედას პატარა პაციენტებზე ჰკითხა ამ ბავშვებს მერე ხომ არ მიატოვებო მერეში საკუთარი გარდაცვალება იგულისხმა რამდენად ხშირად ივლიდე და ამ ბავშვებთან და აი მაშინ მითხრა რომ ხშირად ნიშნავს რომ კვირაში ერთხელ მაინცო მე ვთხარი კი შენ თუ შემაძლებია დედა და ყველაფერს ამას დავძლევ მეთქი რა თქმა უნდა ისე გავაკეთებ როგორც შენ გინდა მეთქი და ესე დაგვიხატა რომ მითხრა რომ აი კვირაში ერთხელ დედა კვირას მოდი ჩემთან დაესწარი წირვას ილოცე ანტონ მარტყოფელის საფლავს მიეახლე მერე მოდი ჩემთან და მე ჩემგან წადი ბავშვებთან ასე დავიწყეთ 6 წლის წინ ჯერ მოვდიოდით აქ დილას ქუთაისიდან ჩამოვიდოდით აი ესე 5 საათზე ვდგებოდით მოვდიოდით მე და ჩემი მეუღლე 9 საათზე ვიყავით აქ მონასტერში დილას ვესწრებოდით წირვას მისაფლავთან დავსხდებოდით ცოტა ხანი ვესაუბრებოდით მას და შემდეგ მივდიოდით ონკოლოგიურში ახლობლების დახმარებით მამა ანდრიას ანგარიშზე საკმაოდ სოლიდური თანხა დაგროვდა. დედა ამ თანხით ეხმარებოდა პატარა პაციენტებს. როდესაც ფინანსები ამოიწურა, თანხების მოძიებაზე დაიწყო ფიქრი. ასე დაიბადა ბერი ანდრიას ფონდი. სახლის აუცილებლობის იდეა რაში მდგომარეობდა და რატო მომინდა ეს. იმიტომ რომ როდესაც მივდიოდი სავანტყოფოში ვხედავდი რომ ბავშვები რო ჩამოდიოდნენ რეგიონებიდან სანამ მათ დააფინანსებდნენ სანამ ყველა საბუთებს მოაგვარებდა მშობელი მას უწევდა სავანტყოფოში წინასწარ დაწოლა რეგიონებიდან ჩამოსულ ბავშვებს არ ჰქონდათ დასარჩენი ადგილი და ნათესავი ვისაც არ ყავდა თბილისში იმ კატეგორიაზე ვსაუბრობ ესე იგი ისე გამოდიოდა რომ ერთი კვირით ადრე მოდიოდნენ რჩებოდნენ იქ სავანტყოფოში აი ამ ერთი კვირის მანძილზე აგვარებდა მშობელი ამ ბიუროკრატიულ საკითხებს და აი ამ საბუთებს და ხოლო შემდგომ იწყებოდა ბავშვის კურნალობა და ისე გული მწყდებოდა და ძალიან მეცოდებოდნენ რომ აი ამ დამთრგუნ რაც არ როგორიც არ უნდა კარგი კლინიკა იყოს ის მაინც დამთქუნველი არის ბავშვისათვის და იქ მაინც ასოციაცია არის ტკივილთან მწუხარებასთან და აი ბევრ ტანჯვასთან არის დაკავშირებული და როდესაც ერთ-ერთი ჩვენი ესეთი შვილობილი გარდაგვეცვალა იმიტომ რომ დროზე ვერ მიხვდნენ
რომ ბავშვი იყო დამძიმებული ქიმიოთერაპიის შემდგომ, აი ამან ძალიან აქტიურად გადამაწყვეტია და ვიფიქრე რომ არა, მიზნად დავისახე, ის მხოლოდ საუბრები იყო, რაღაც ჩორეული პერსპექტივა, ოცნება, მაგრამ როდესაც ეს ბავშვი დაიღუპა, იმიტომ რომ მონიტორინგი არ მიმდინარეობდა მისი ჯამრთელობის და ვერ დააფიქსირეს დროულად, რომ ბავშვს გაუწყლოვანებით გარდაგვეცვალა, აი რომ გადაგვესხა ერთ რინგერი, გლუკოზა, ფიზიოლოგიური, ბავშვი არ დაიღუპებოდა და ეს იყო ჩემთვის დიდი ტრაგედია, დიდი დარტყმა და მე იმას ვერ ვიტყვი, რომ ეს ბავშვი შეიძლება მორჩენილიყო, შეიძლება ვერ ამაზე პასუხი ნამდვილად არ მაქვს და ღვთისნება ესეთი იყო, მაგრამ ამ ტრაგედიამ და ამ ბავშვის ესეთ კონკრეტულმა ამბავმა და ამ ოჯახის ტკივილმა გადამაწყვეტია, რომ რაც შეიძლება ჩქარა უნდა გავაკეთო და ეს სახლი უნდა გქონდეს და აი მაშინ დავიწყეთ უფრო ისე ძალიან აქტიური ამაზე. უკვე 5 წელია სხვისი შვილების დედაა. ახლა მისი ყოველდღიური საზრუნავი სოლიდური სიმსივნით დაავადებული პატარები არიან. ამით შვილის უკანასკნელ თხოვნას ასრულებს. ამ ბავშვებისთვის დედა მილადი ყველაზე დიდი იმედია. სარეაბილიტაციო სახლში ეს პატარები იმდენხანს დარჩებიან, რამდენიც საჭირო იქნება. დედა მილადი მათი ყოველი წუთისთვის იბრძვის. ფერმკთალ ტუჩებს დედიკოს ვარდისფერი პომადით მალავს, ქუდით ქიმიოთერაპიისგან დაკარგულ თმებს. დიდ და სევდიან თვალებს ვერაფერი მოუხერხა. თვალებს საიდანაც ბევრი ტკივილი და იმედი მოსჩანს. ეზოში თამაშის შემდეგ სახლში შესვლის დრო დგება. ამ კედელზე ყველა იმ პაციენტის სახელია დაწერილი, ვისაც აქ უცხოვრია. მათგან რამდენიმე ამ ქვეყნად აღარ არის. მომსახურე პერსონალი, რომელიც მოხალისეებისგან შედგება, უანგაროდ ემსახურება პატარებს. პროდუქტებითა და საჭირო ნივთებით სხვადასხვა კომპანიები ეხმარებიან. სახლი, სადაც ეს პატარები ცხოვრობენ, ნაქირავებია. ახლა ფინანსური კრიზისის გამო 4 თვის დავალიანება აქვთ. სახლი იქნება აქ განლაგებული და აი აგერ ხო, აი აქ ამ ადგილას ჩვენ ახლა ვდგავართ, სადაც ბავშვები იტრაპეზებენ, სატრაპეზო იქნება აი ამ ადგილას. ცოტა ხნის წინ ბერი ანდრიას ფონდს ეკონომიკის სამინისტრომ სოფელ დიღომში მიწის ნაკვეთი გადასცა. ბერი ანდრიას დედა პატარებთან ერთად ახლა სწორედ ამ ადგილის სანახავად არის მოსული. პროექტი უკვე მზად არის, ბედნიერების სახლი უნდა აშენდეს. სახლი, სადაც უფრო ბევრ პატარა პაციენტს დაეხმარებიან და ქირი ცხოვრება აღარ მოუწევთ. გრანდიოზული პროექტის განსახორციელებლად დიდი თანხებია საჭირო. კეთილი ადამიანების დახმარებით მალე ამ ადგილას ბედნიერების სახლი უნდა აშენდეს. მისმა დიასახლისმა კი სხვისი შვილების სიცოცხლის გადასარჩენად უნდა იბრძოლოს.